ცნობილია იმათი ადამიანის ვინაობა, რომლებიც თბილისში ნაციონალური მოძრაობის სახელით მაჟორიტარობისთვის იბრძოლებენ. ვაკე გიორგი კარბელაშვილი, კრწანისი დავით საყვარელიძე, მთაწმინდა არჩილ გეგენავა, საბურთალო ანდრია ურუშაძე, ისანი გიორგი ვაშაძე, სამგორი მიხეილ მაჭავარიანი, დიდუბე გიორგი ჩაჩანიძე, ჩუღურეთი ანდრო ალავიძე, ნაზალადევი მერაბ სამადაშვილი, გლდანი ნიკოლოს ხაჩირიშვილი. ასე გამოიყურება მართველი გუნდის მაჟორიტარობის კანდიდატთა 10-კაციანი სია. დედაქალაქის 10 რაიონში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები დღეს თბილისის მერმა და პარლამენტის თავმჯდომარემ წარადგინეს. ყველა კანდიდატს მოსახლეობასთან შეხვედრების დროს მეგზურობას თავად ქალაქის მერი გაუწევს. ჩვენ დღეს ერთიანად წარვადგენთ ყველა ჩვენს კანდიდატს, როგორც იმ გუნდს, რომელმაც უნდა იზრუნოს თბილისის როგორც ერთიანი ქალაქის შემდგომ განვითარებაზე და შემდეგ ეტაპზე უკვე მოხდება ყველა კანდიდატის ინდივიდუალური წარდგენა მათ რაიონში, მათ უბანში, სადაც ისინი უფრო დეტალურად ისაუბრებენ ყველა იმ პრობლემაზე, რომელიც აწუხებს თბილისის ყველა კონკრეტულ უბანს. ჩვენი ამოცანა მეტი სარგებელი ჩვენი საზოგადოებისთვის, რაც იმას ნიშნავს. გაუმჯობესებულ ჯანდაცვას, გაძლიერებულ სოფელს და დასაქმებულ ჩვენს თანამოქალაქეებს. ეს არის რთული ამოცანა, მაგრამ ეს არის შესრულებადი ამოცანა იმ პირობებში, როდესაც წინაპირობად დევს ერთიანობა ცენტრალურ ხელისუფლებას და ადგილობრივ ხელისუფლებას შორის. წანისის რაიონი არის განსაკუთრებული რაიონი, ეს არის თბილისის გული, ყველაზე მრავალ რელიგიური, მრავალ ეთნიკური, მრავალ კულტურული რაიონი და მე როგორც თბილისელს ნამდვილად მეამაყება, რომ მომიწევს წანისის რაიონში პირველი ნაბიჯების გაატმა.